ისა რა ქვია, დანგრეულია ყველაფერი. სამყარო აქვს დანგრეული, შინაგანი სამყარო მთლიანად და რაღაცა გონია რომ დიდ საქმეებს ეჭიდება. ამიტომ არის, აი იცით, როდესაც ჩვენ წმინდანების ცხოვრებას ვკითხულობთ, ჩვენ წმინდანების ცხოვრებაში ერთი ხაზი ყოველთვის გვაქვს მოცემული. დიდ საქმეს კი არ ეჭიდება. ყველაზე მნიშვნელოვან რამეს აკეთებს მის ურთიერთობას ღმერთთან, აი ამ გზაზე იმას შვება, რა ქვია, ამ პრობლემებს აწესრიგებს. ის დიდი საქმეები, რომელსაც წმინდანების ცხოვრებაში ვხედავთ, აშკარად და თვითონ წმინდანი განიცდის ამას, ის კი არ აკეთებს. ღმერთი აკეთებს მის ცხოვრებაში ამას. თვითონ კი არ არის რაღაცა დიდი რამის შემოქმედი, არა, ღმერთმა გააკეთა მისი დიდი რამე მის ცხოვრებაში. აი ეს ადამიანები სწორედ ამით არიან ნაკვლევანები, ისინი ცდილობენ თვითონ გააკეთონ რაღაცა დიდი და ხელში ნგრევისა და შინაგანი დანგრეულ სამყაროს მეტი არაფერი ხვდებათ. ახლა აქ მეორე მნიშვნელოვანი ელემენტიც არის, სანამ ამ.